თავის ბოლ ჟურნალისტთა სახლი და სახლისა და გადაცემა ჰეშტეგი საერთობლივი პროექტის სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის შესახებ. ვისაუბრებთ პროექტის მორიგი მოხალისე რეპორტიორი ლიზა ანთაძე შემოგვიერთდება და თავისი სიუჟეტის შესახებ გვესაუბრება. ლიზა, შეგიძლია შემოგვიერთდე? ლიზა, შენ არაერთ მუნიციპალიტეტში იყავი და დღეს კონკრეტულად სოფელ ლეღვასა და ჭახათის შესახებ ვისაუბრებთ, მაგრამ სანამ კონკრეტულად თემაზე გადავალთ და შენ გვეტყვი თუ რის შესახებ მოამზადე სიუჟეტი მოკლედ რო გვითხრა და გარკვეულწილად რო შევაჭამოთ შენი განვლილი სიუჟეტები, ძირითადად ახალგაზრდების თემის შესახებ ამზადებ სიუჟეტებს, რო ვისაუბროთ ზოგადად სოფლად მცხოვრები ახალგაზრდების შესახებ, შენი გამოცდილებითაც რო გითხრა, ძირითადად რა შესაძლებლობები, რა აქტივობები აქვთ გარდა სკოლისა, გარდა გაკვეთილებისა, რაც გულისხმობს არაფორმალურ განათლებას, არაფორმალურ სივრცეებს. შეგვიძლია დავიწყოთ თემის შესახებ საუბარი. მოგესალმებით და მივესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. როგორც უკვე ვიცით, ჩემი სიუჟეტები ძირითადად იყო ახალგაზრდებზე ორიენტირებული. ძალიან ბევრი სიუჟეტი მქონდა გაკეთებული სკოლებზე და არაფორმალურ განათლებაში მქონი კლუბებიც, რა თქმა უნდა, იგულისხმება, მაგრამ ჩემი აქცენტები ძირითადად სასკოლო კლუბებზე იყო მიმართული და აქ იყვნენ ახალგაზრდები ჩართული მასწავლებლებთან დახმარებით, რა თქმა უნდა. მაგრამ ამჯერად ჩემი არჩევანი შეჯერდა უკვე სასოფლო კლუბებზე, ანუ ცოტა ფართო მასშტაბის ისეთ. კი. და აქ უკვე ბენეფიციელები არიან როგორც ახალგაზრდები, ისე სოფლის მოსახლეობა. თუმცა აქაც ძალიან ბევრ სირთულეს წავაწყდით. აქ ასირთულეს ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ და მინდა აღვნიშნო, რომ ახალგაზრდებისთვის გასართობი და შემეცნებითი აქტივობების სიმცირეა თითქმის ყველა სოფელში. გასულ სიუჟეტს გავიხსენებ, ეკომიგრანტებს დავიხმარებთ, ესე რომ თქვა, და იქ ბავშვებს ინტერნეტიც კი არ ქონდათ და მხოლოდ სკოლის შენობა იყო ის ერთადერთი შენობა, სადაც შეეძლოთ შეკრება და იქაც გარკვეული პრობლემები იყო მათი შეკრებასთან დაკავშირებით. შენ ესტუმრე ფოტოსაც, ხო? კი. იქაც საინტერესო ამბები იყო, როგორც მე ვიცი და რა მოგვიყვე დაახლოებით რაკან ცხოვრები ნახე ჯერ და მეორე შენიყავი ფოთში აჭარელ ეკომიგრანტებთან. გვაინტერესებს როგორ ცხოვრობენ ისინი, რამდენად აქვთ მაგალითად ინტერნეტი, იგივე დისკუსიისთვის და რაღაცებისთვის, ღონისძიების შეკრების ადგილი, რომელზეც შეიძლება დაგვირდები ხოლმე მოკლედ და ძირითადად მაგ ინფორმაციას აგროვებ ფოთიდან რა ჩამოიტან. ესე იგი, რადგან ამ საუკუნეში ახალგაზრდებზე ესე ვთქვათ დაფუძნებული ყველაფერი და იწება ყველაფერი ახალგაზრდებიდან, ძალიან რთულია, ესე ვთქვათ, შეხედა სიტუაციას და დაინახო, რომ აი ქალაქის და სოფლის ცხოვრება როგორ განსხვავდება ერთმანეთისგან. აი ფოთში არის ინტერნეტი, ბავშვებს გასართობიც აქვს. აი რაღაც ძალიან ცირე მანძილით მოშორებული ეკომიგრანტები ცხოვრობენ ხონის რაიონში, დასახლება შავღელეში, სადაც მართლაც 10-15 წუთის სავალია ფოთიდან და ძალიან დიდი განსხვავება. აი რატომ უნდა იყოს ანუ ამ ბავშვებს შორის, ანუ ამ ბავშვების განათლებას შორის განსხვავება? რატომ უნდა იღებდნენ დაუშვათ ქალაქის ბავშვები უფრო მაღალ დონეზე განათლებას და სოფლის ბავშვები რაღაც აი შემეცნებით გართობით აქტივობაში ნაკლებობას რატომ უნდა განიცდიდნენ? ლიზა, საინტერესოა, როდესაც საუბრობ იმის შესახებ, რომ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა არ არის ყველასთვის თანაბრად უზრუნველყოფილი. აი რა ალტერნატიული წყაროები აქვთ იმისთვის, რომ იმ კონკრეტულ თემებზე ინფორმაციები მოიძიონ? რამდენად არის ბიბლიოთეკები ამისთვის? ასევე შეიძლება იყოს კლუბებიც, ხო? სასოფლო კლუბები, რომლებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. აი რამდენად არსებობს იმ სოფლებში, არა მხოლოდ კონკრეტულად ფოთში ან ხონში, აი იმ დასახლებებში, სადაც შენ იმყოფებოდი, აი რო შეატარო ეს. კი, ანუ აქ ამ სადაც მე დავდივარ, ესე ვთქვათ, როგორ არის, იცი? მე ვკითხულობ ახალგაზრდების პრობლემებს, მაგრამ არიან მოზრდილი ადამიანები, რომლებიც განიცდიან სხვა პრობლემებს. აი კონკრეტულად განათლების მხრივ და ინფორმაციის ნაკლებობის მხრივ თუ წავალთ, მათთვის ინფორმაციის წყარო არის მხოლოდ სკოლა. აი იქაც სკოლაში ვიცით, რომ არიან როგორ ვთქვა, ცოტა მაღალი ასაკის მასწავლებლები და შეიძლება მათთვის ეს საკითხი არ იყოს იმდენად მნიშვნელოვანი და ბავშვს არ მიაწოდოს, ან უბრალოდ ვერ მიაწოდოს, რადგან მაღალი ასაკის ბავშვები სხვანაირად ხედავენ სამყაროს. აი ზუსტად.
და ანუ არ არის ისეთი ადგილები სოფლებში, სადაც უბრალოდ ბავშვები შეძლებენ აი თავისი ინიციატივების გამოჩენას, აი თუნდაც გართობას. გართობას არ გულის ხო რაღაც თამაში, ესეც ხომ საჭიროა, მაგრამ აი უფრო შემეცნებით რაღაცებს. არა, ნამდვილად არა. მოდი, თუ მზადა შენი სიუჟეტი, მე ვთქვა რეჟისორს, რომ უყუროთ სიუჟეტს და დაუბრუნდებით და გავაგზავნებთ მე შენთან საუბარს. სოფლო ცხოვრება აქტიური ღონისძიებებით რომ არ გამოირჩევა, ეს ახალი ნამდვილად არა. წირი რესურსების პირობებში იშვიათად შეხვდებით საჯარო თავშეყრისა და დისკუსიისთვის განკუთვნილ მოწესრიგებულ ადგილებს. ლეღვას სასოფლო კლუბის შენობა, სადაც კლუბის წევრებს უწევთ მუშაობა, საკმაოდ დაზიანებულია. ორი კარიდან ერთი ადგილზეა, მეორის ნაცვლად კი უბრალოდ ფარდაა. ინვენტარიც საკმაოდ ძველია, თუმცა იქ სხვა პრობლემებიცაა. სავსებით ლოგიკურია, რომ სასოფლო კლუბი, სადაც ასეთი მდგომარეობაა, მაყურებლის ნაკლებობას განიცდის. 2001 წლიდან ხელმძღვანელობ ლეღვას სასოფლო კლუბს. კლუბში ტარდება სხვადასხვა ღონისძიებები, აქტიურად ჩართული არიან სკოლის მოსწავლეები, სკურას საჯარო სკოლის მოსწავლეები, ლეღვას ნომერი პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეებს და ვაკეთებთ შეძლების დახმარებით სხვადასხვა ღონისძიებებს. სასოფლო კლუბს მნიშვნელობა აქვს სოფლისთვის, რადგან აქ ტარდება სხვადასხვა კულტურული ღონისძიებები. სოფლის მოსახლეობა ჩართულია, რა თქმა უნდა, ყავს ინდივიდუალური შემსრულებლები და ასევე სახალხო მთქმელი, რომლის ღონისძიებებსაც ხშირად ვატარებთ ლეღვას სასოფლო კლუბში. კლუბთან არსებობს ასევე ბავშვთა ვოკალური ჯგუფი, რომელიც აქტიურად მონაწილეობს ყოველწლიურად რაიონულ ოლიმპიადაში. მათ წელიწადში 4 გეგმიური ღონისძიების ჩატარებას ავალდებულებენ, მაგრამ არის თუ არა დაფინანსება საკმარისი, თუნდაც ამ წილი განრიგის შესასრულებლად. ამაზე საუბარიც არ სურთ. ამ კლუბში მონაწილეობ სადღაც 1-2 წელია. მე 2-3 წელია, რადგან მონაწილეობ აქ. ვიღებთ სხვადასხვა ღონისძიებებში მონაწილეობას, რომელიც ეხება გარკვეულ დღესასწაულებს, დედის დღეს, ქალთა დღეს, ახალ წელს. ვისურვებდი, რომ უფრო ხელსაყრელი გარემო პირობები იყოს იმისთვის, რომ ჩატარდეს ღონისძიებები და მონაწილეები იყვნენ უფრო მეტი და მაყურებლებიც. მე ვისურვებდი, რომ უფრო მეტი მაყურებელი გყავდეს, გყავდეს უფრო მეტი მონაწილე და გარემო კარგი ქონდეს განათება, უფრო მეტი აღჭურვილობა და სხვადასხვა რა. გარემოც ალბათ უნდა შეიცვალოს ცოტა და ეს კარგი იქნება ყველასთვის. სულ სხვა ვითარებაა ჭახათის სასოფლო კლუბში. აქ საკლუბო მუშაობის ჩატარება ძველი ჯამის შენობაში უწევთ, თუმცა დიდი ხანია, რაც თავისი პირვანდელი ფუნქციით აღარ გამოიყენება. ეს ჭახათის სასოფლო კლუბი 1905 წელში აშენებული ძველი მეჩეთი იყო ეს. შემდეგ კომუნისტების პერიოდში გადაკეთდა ეს სასოფლო კლუბად. ფუნქციონერებს ატარებს საჯარო სკოლა და სასოფლო კლუბი ღონისძიებებს. სოფლის ახალგაზრდობა ჩართული არის ღონისძიებებში, წრეები მუშაობს, მხატვრული კითხვის წრე, სახვითი გამოყენებითი წრე, მხარეთმცოდნეობის წრე. მხატვრული კითხვის წრე მაგალითად კვირაში 3 დღეა. შენობის დაზიანებული მდგომარეობა არა, მაგრამ ფართი სივიწროე ნამდვილად აწუხებთ, რაც დისკომფორტს უქმნის არა მარტო კლუბის წევრებს, არამედ სოფლის მოსახლეობასაც. კლუბი საჭიროა ახალგაზრდებისთვის სოფელში გასართობად. აი ამ კლუბში ჩართული ვარ სხვადასხვა ღონისძიებებში, კონკრეტულად დედის დღესთან დაკავშირებით და სიყვარულის დღესთან დაკავშირებით მაგალითად. კონცერტები ტარდება ხშირად. ამ სივრცე არის ძალიან ცოტა. უნდა გაფართოება და ვითხოვთ, რომ ცოტა სივრცე გაგვიფართოვონ. პატარა სივრცეა და მაგალითად ვერ ვეტევით. ბევრი მოსწავლეები ვართ და რაღაცა ქორეოგრაფი და მოსწავლეები ერთად ვერ ვეტევით. მარა აქვს ბავშვებს ისეთი პირობები, როგორც სხვა სოფლებში არის. ის იატაკი არ ვარგა, ცეკვისთვის არ არის გამოყენებული და რეკომენდირებული. ბავშვმა ზოგჯერ რამდენჯერ პეყი მოიტეხა ცეკვის დროს. ბავშვებს, მოზარდ ბავშვებს ძალიან ბევრი რამე რომ აკლიათ, ხომ? თუ კი ამასაც ბავშვებს გაუკეთებენ, ბავშვები იქნება კმაყოფილი, თქვენ რა თქმა უნდა ვიქნებით კმაყოფილი. გამოშვება რომ არის ბავშვების ბოლოზარს რომ ვეძახით, ხომ? არ ვეტევით აქ ჩვენ. ყველას მაინტერესებს ხომ ჩვენი შვილი, ჩვენი შვილი, შვილი როგორ გამოვა, როგორ იცეკვებს, როგორ იმღერებს, როგორ რაღაცა და აქ არ არის მაგის ტევადობა და არც ადგილი.
სპორტის დარბაზი არის, მაგრამ იმ დროს მაგალითად როდესაც აქ გამოსვლარი, იქ შეიძლება ფიზკულტურა ტარდება და ეშლება ბავშვებს ხელი. ხო და ჩვენ დიდი მაყოფილები ვიქნებით თუ მიაქცევთ სოფელი ჭახათის ბავშვებს ყურადღებას. სასოფლო კლუბების არსებული მდგომარეობა კარგად ასახავს თავად სოფლის მდგომარეობასაც. კლუბების ფუნქციონირება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ახალგაზრდებისთვისაა, რადგან გართობის ერთადერთ ადგილს წარმოადგენს. თუმცა მეტი მხარდაჭერის პირობებში უკეთ შეძლებს საკუთარი მნიშვნელობის წარმატებით შესრულებას. შენ აღნიშნე რომ ამ კლუბებს ჭირდებათ დახმარებაო. მინდა მითხრა კონკრეტულად რა პრობლემები ნახე როცა იქ იყავი და რა კონკრეტული დახმარება ჭირდებათ ამ კლუბებს. როგორც სიუჟეტში ვნახეთ, შენობის მდგომარეობა განსაკუთრებით ლეღვას არის ძალიან არასახარბიელო, რადგან როდესაც გიწევს კლუბში მუშაობა და ესე ვთქვათ ინიციატივების მოფიქრება, სოფლის მოსახლეობისთვის რაღაც ღონისძიებების შეთავაზება, ამისათვის უნდა იყო რა თქმა უნდა კარგ პირობებში და ეს გარკვეულწილ პრობლემებს არ უნდა გიქმნიდეს. და რაც შეეხება ჭახათის სასოფლო კლუბს, იქ სულ სხვა შენობაშია ესე ვთქვათ სასოფლო კლუბი და ითხოვს მოსახლეობა რომ ცალკე გამოიყოს ამისთვის შენობა. ზუსტად ეს დეტალია სოფლო ჭახათში არის სალოცავში მეჩეთში სოფლის კლუბი რამდენად აქვს ანუ მოსახლეობას ალტერნატიული სივრცე, ალტერნატიული სალოცავი და რას ფიქრობენ ამასთან დაკავშირებით მათთვის რამდენად მისაღებია რომ სალოცავშია კლუბი. ანუ როდესაც სიუჟეტის ჩასაწერად ავედით, ჩვენთვისაც ესე ვთქვათ გასაოცარი ფაქტი იყო, რადგან ამის შესახებ არ ვიცოდით. ესე რომ ვთქვათ, კლუბის შენობა არის მოთავსებული, არის უფრო სწორად ჯამეს შენობაში, რომელიც 1905 წელს ააგებული და შემდეგ გადაკეთდა საკლუბო ისა შენობად. ძალიან პატარა ფართია და აი თვითონ ეს მონაკლუბის მონაწილეებიც სოფლის მოსახლეობას გამოთქვამს სურვილს, რომ ცალკე გაკეთეს ამისათვის შენობა, რადგან ერთ-ერთი დევა გვეუბნებოდა რომ აი როდესაც ბანკეტის ესე ვთქვათ ბოლოს არის ღონისძიებებსაც იქ ატარებენ და ატარებენო და აი ჩემთვისაც რაღაც სასიამოვნო საყურებელია, როდესაც ჩემის შვილიშვილი იქაო და აი უბრალოდ ფართი არაა რომ შეხვიდე და უბრალოდ დაჭდე და უყურო. ესეც თქვას. კიდევ რაც გაინტერესებს არის სულ საუბრობთ ხოლმე რაღაცა კლუბებზე, ლიტერატურულ კლუბებზე, სოფლის კლუბებზე და ასე შემდეგ. რატო არის მნიშვნელოვანი ასეთ კლუბის წევრობა? შენ რატო გახდებოდი ასეთ კლუბის წევრი და რა ძირითად რა სწავლობენ ბავშვები და წევრები ამ კლუბებში? მინდა აღვნიშნო რომ ძალიან ბევრ კლუბში ვარ ჩართული, რადგან ეს ერთგვარად ცალსახად არაფორმალური განათლებაა, რაც შეიძლება სკოლაში სწავლობდი, მაგრამ იმ ცოდნას, რასაც აქ ღებულობ, სასკოლო განათლებით ვერ მიიღებ. სწავლობ ურთიერთობებს, აი ცნობიერება, შენი ცნობიერება ძალიან მაღალ დონეზე ადის, ინფორმაციის ნაკლებობას არ განიცდი, თუმცა ამ შემთხვევაში სწორედ ეს პრობლემა სასოფლო კლუბებში, სასკოლო კლუბებისაგან განსხვავებით. ლიზა არის ძალიან აქტიური მონაწილე ჩვენი პროექტის და გაქვს არაერთი სიუჟეტი მომზადებული, კიდევ ამზადებ და აი სამომავლო სიუჟეტის შესახებ რო კითხოთ რა თემატიკაზეა და რას ვნახავთ ჩვენს შემდეგ სიუჟეტში. ჩვენს შემდეგი სიუჟეტი არის საკმაოდ საინტერესო. ჩვენ ვიყავით ქედაში, მერისში არსებული, ესე ვთქვათ, სკოლა პანსიონი. ვესაუბრეთ იქ ყო ბავშვებს მათი გარემო მოვინახულეთ და საკმაოდ აუცილებელი და საინტერესო სიუჟეტი გველოდება შემდეგ. მოკლედ ლიზა ანთაძე პროექტ სიტყვის თავშლების ხარდაჭერის მონაწილე იყო ჩვენი სტუმარი, რომელსაც ჩვენი ტელევიზია ახორციელებს თავისუფლ ჟურნალისტთა სახლთან ერთად და როგორც გავიგეთ ახალი სიუჟეტის დაანონსა და ჩვენი მაყურებელი დარწმუნებული ვარ დაელოდება ამ სიუჟეტს. დიდი მადლობა ლიზა. დღეს ეს იყო ჩვენი ჰეშტეგები, ჩვენი გადაცემის ძირითადი თემები. ჩვენ კი გემშვიდობებით შემდეგ ეთერამდე.